Михаил Туманишвили საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა დიდუბის პანთეონში ცნობილი რეჟისორის ოჯახის წევრები, ნათესავები, კოლეგები და სტუდენტები შეიკრიბნენ. 6 თებერვალს მიხაილ თუმანიშვილს 90 წელი შეუსრულდა. რეჟისორის იუბილე თბილისში გრანდიოზულად აღინიშნა. მიხაილ თუმანიშვილი რუსთაველის, მარჯანიშვილის და მისვე სახელობის კინომსახიობთა თეატრში მოღვაწეობდა. რეჟისორს მიღებული აქვს სხვადასხვა სახელმწიფო ჯილდოები და მინიჭებული აქვს სახალხო არტისტის წოდება. მიხაილ თუმანიშვილი 1997 წელს გარდაიცვალა. რეჟისორის დაკრძალვასთან დაკავშირებით მაშინ სრულიად საქართველოს მოსახლეობა იყო პანაშვიძე მისული. დღეს ბატონ მიშა შეუსრულდებოდა 90 წელი. და ალბათ ყველა ჩვენთაგანი დარწმუნებულია ამაში, იმიტომ რომ კარგად ვიცნობდით ბატონ მიშას, რომ დღეს რომ ის ცოცხალი ყოფილიყო, ის იქნებოდა ჩვენზე უფრო ახალგაზრდა, აი ძალიან შემართული, მოიფიქრებდა რაღაც ახალ საინტერესოს, იმიტომ რომ ეს ისეთი შემოქმედი იყო, რომელიც არასოდეს არ კმაყოფილდებოდა იმითი, რასაც მიაღწევდა. ტრადიციულად მისი მოწაფეები, მოსწავლეები, მისი ოჯახის წევრები, რა თქმა უნდა, მეგობრები ყოველთვის მოდივართ ხოლმე ამ დღეს საფლავზე და სანთლებს აუნთებ და ყვავილებით შევამკობთ ხოლმე მის საფლავს. უდიდესი, იმიტომ რომ უდიდესია მისი ღვაწლი ქართული კულტურის წინაშე, მისი დიდებული შესანიშნავი სპექტაკლები თეატრში, ეს მისი ცხოვრება იყო, რა თქმა უნდა. ტელევიზიაში თქვენ წარმოიდგინეთ, უდიდესი ღვაწლი აქვს ამ კაცს.